აი ნახეთ, აბა კარგად დააკვირდით, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა, ჩვენ რო გავიკეთეთ. ის ხალიანის გამოკრული ჯვარზე. აბა კიდე რას ხედავთ? ის ერთი ხა. ის გოგო გადაარჩია ინგონი იმბი. აი ესენი ვინ შეიძლება იყოს? ოჯახი? ოჯახი? და რატო არიან მან ლომებთან? ალბათ ხალხთან ყარისმთავრებთან არიან და თვითონ ქრისტიანები არიან და ამის გამო აწამეს და ლომებს. აი შენგენაცვალე, აი გარი ყველაზე კარგი პასუხი. ასე უთხრე, ეს შენ თუ ჩვენ რელიგიაზე არ გადმოხვალა, აი ესე გაწამე. ხო, მართალია, აი ესე იგი უთხრეს რომ შენ თუ ქრისტეზე უარს არიტყვიო და კერპთაყვანისმცემელი არ გახდები, მაშინ აი ლომებთან ჩაგაგდებთ. ეს არის ბავშვებო ალბათ კოლიზეუმი, გაგგონიათ კოლიზეუმი? აი გარი კოლიზეუმი, სადაც ლომებთან ჩააგდებდნენ ხოლმე ქრისტიანებს და ნახეთ ქრისტიანები რას ითმენდნენ. ეს ლომები მიდიან ხო და ჭამენ ხოლმე ამ ხალხს. გესმის? მაგრამ ესენი მაინც უფალზე უარს არ ამბობენ. არ ამბობენ რომ მე ქრისტიანი არა ვარ. მიუხედავად იმისა, რომ ანუ მეუბნებია რომ ქრისტიანი აღარ უნდა იყოს და ხო, თუ იტყვი რომ მე ქრისტიანი არა ვარო, მაშინ გამოგიშვებთ აქედანო და არც ლომები არ შეგჭამენ და პირიქით დაგაჯილდოებთ კიდეც. მაგრამ ესენი ამბობენ, არა, ჩვენ ქრისტიანები ვართ. და მარტო ეს კი არა. ზოგს ხმლებით ხოცავდნენ. ზოგს აი წმინდა გიორგის რომ, ზოგს თავებს აჭი, ზოგს წმინდა გიორგი ბორბალზე რომ აწამეს. ზოგს გახსოვთ 40 სებასტიელი მოწამე რო იყო, როგორ აწამეს? ო, გაყინულ წყალში ჩააყენეს, ტბაში, სებასტიაში ჩააყენეს. ზოგს კიდე სხვადასხვა მრავალი სახის მიმეებით სატანჯველებით აწამებდნენ. ზოგს ხეზე მიაბავდნენ და ცეცხს აუკიდებდნენ. ზოგს იმის ცენტრი. ზოგს საპრო ხო და ახლა ნახეთ ამას წინა ჩვენ კითხულობდით. ზოგმა შეიძლება დიახ მოისმინეს. აი ჩვენ ახლა ვართ შეიძლება ითქვას ბოლო ჯამის ქრისტიანები. ჩვენ ხო ესე არავინ არ გვაწამებს დღეს. ნახეთ ესენი ასე ეწამებოდნენ და სული გადაირჩინეს. ბევრი ქრისტიანი. სული გადაირჩინეს. არა, მაგიტო არა რომ ბევრი ქრისტიანი. აი წმინდა მამებს ეკითხებიანო რომ ჩვენ ამ ბოლო ჯამის მორწმუნეებიო, რითი უნდა გადავრჩეთ? ნახე, ეს პირველი ქრისტიანები როგორ ტანჯვას ითმენდნენ ქრისტეს გულისთვის და ჩვენ ეგ მოსათმენი ხო არა გვაქვს? და ჩვენთვის რა არის ეს მოსათმენი? რა უნდა მოვითმინოთ? რომ არ ჩვენი რელიგია განსაცდელი. აი განსაცდელები უნდა დავითმინოთ. ეხა განსაცდელი რა არის თქვენი აზრით? რა არის განსაცდელი? განსაცდელი არის გამოცდა ბავშვებო. აი გამოცდის წინაშე დგებ. მოდი ასე შევხედოთ. აი გამოცდის წინა, მაგალითად რაიმე სამწუხარო ამბავი შეგემთხო. ეს გამოცდა, შენ როგორ ჩააბარებ ამ გამოცდას? როგორ გადაიტან? როგორ მოითმენ? რა მაგალითად რაღაც ვალდებულება გაქვს შესასრულებელი და შენ ამ გამოცდას როგორ ჩააბარ? და აი დღის ბოლოს რო შეხედავ, შენ მიხვდები შენ ეს რამდენიმე გამოცდა კარგად ჩააბარეთ თუ ცუდად? მაგალითად. აი გაცენდა დილა. ეს მარტო თქვენთვის კი არ არის ბავშვობა, ეს დიდებისთვისაც გამოცდაა ხოლმე. ახლა ნახეთ რა ხდება. აი გაცენდა დილა, არის მაგალითად 7 საათი. აქეთ დავწეროთ მოთმინება. ანუ მოთმინება ნიშნავს, რომ შენ გამოცდა ჩააბარე. მეორე აქეთ რა დავწეროთ? რო ვერ აბარებს გამოცდას, იმას რა ქვია? როვერ ითმეს რაღაცას? ხალათი მოუთმენა. ხო და რას ვიწყებთ ხოლმე ამ შემთხვევაში? ერთი კარგი სიტყვა ქვია მაგას, კარგად რომ გამო. ჰა? დიდად გომა როგეზარება. ო, როგეზარება, რას ვიწყებთ ხოლმე? ზარმაც ძოლას. უწუწუ დავაბერა. აი, მოთმინება და მეორე მხარეს წუწუ. ეხა ნახეთ, გათენდა დილა. აი, ვინც იტყვის, ვისაც ეძინება, მაგრამ მოითმენს და ადგება. მან ჩააბარა თუ ვერ ჩააბარა? ჩააბარა. მაგალითად ეს გამოცდა ჩავაბარე. აი, ჩავაბარეთ გამოცდა. ანგარიში გახდა 1:0.
უკვე ერთი ქულა ჩემს ხარეზე. ეხლა მე იწება, ეხლა იწება, მე კიდე რა შეიძლება ამას მოყვეს. დილი თავდექით როგორც იგი. საჭმელს ჭამო მას. ეხლა სანამ სკოლაში წავალ. აი ხო, აი ლოცვა, ეხლა მაგალითად შეიძლება ლოცვა ვერ ვილოცეთ და აი ერთი ქულა აქეთ ჩაიწერა. დაგეზარა ეხლა ეს ლოცვა. ხო გეზარება ხოლმე დილით ლოცვა. მაგრამ აი უნდა იცოდეთ რომ ერთი გოლი მან გაგვიტანა ესე იგი. ეხლა მე სკოლაში წავედით. სკოლაში წავედით და გაკვეთილი როგორც იქნა თურმე გუშინ გვისწავლია ეს გაკვეთილი და მასწავლებელმა ჩვენ გვინდა რომ მოგვაყოლოს, მაგრამ მასწავლებელი არ გვაყოლებს. ჩვენ რას ვიწყებთ ხოლმე? აი ესე იგი. ძირითადად ეგრეა ხოლმე, არა წუწუნს ვიწყებთ. კარგი, ერთი გოლიც კიდე გაგვიტანა. ერთი გოლიც კიდე გაგვიტანა. მერე ბოლოს დღის ბოლოს შევაჯამოთ. კარში გვიყენია ჩვენი მოთმინება. მაგრამ მოთმინება ვერ გაუძლო და წუწუნმა გაუტანა. გესმის? ეხლა მაგალითად დაუბრუნდით ეხლა სკოლიდან. დაუბრუნდით სკოლიდან. აი გაკვეთილები ვიმეცადინოთ ახლა. ახაც მოკლედ აი რომელი აბა ხელი აწეთ, რომელი ითმენთ ხოლმე და პირველი გაკვეთის რომელი სწავლობთ ხოლმე. აი თქვენგანაც ავეთ. მე მგონი ჩემს გარდა ყველა მეცადინია. აი მოთმინება, აი. მოთმინება, 2-2 გახდა ანგარიში. მე მაგალითად დედამ გითხრა, რომ აი სადმე უნდა გაგზავნოს. რა იწყება ხოლმე აქ? აი აგდან. მოკლედ, ეს პატარების შემთხვევაში და დიდების შემთხვევაში უფრო ეს ბრძოლა უფრო რთულდება. გესმის? დიდებს უფრო მეტი განსაცდელები აქვთ. მეტი არჩევანის წინაშე დგებიან და აი დაუწერეთ. მოკლედ, აბა დღის ბოლოს თქვენ შეაჯამეთ ხოლმე რა ანგარიში მთავრდება. სადაც წერია? აბა მოკლედ, თქვენი თავი შეამოწმეთ ხოლმე დღის ბოლოს. ეს ძალიან მარტივი მაგალითებია. ბევრი თქვენ რაც თქვენს გულებში რო ჩაიხედავთ, მიხვდებით აბა რომელი იმარჯვებთ. და მაგალითად აი დღეს დავმარცხდით აი ამეებში, ნახეთ? სკოლაში დავმარცხდით, კიდე დედა რო გზავნით და დავმარცხდით. რა უნდა გავაკეთოთ მეორე დღისთვის? აა ანდრე. შევეცადოთ. ხო და ეხა ნახეთ რა ხდება ბავშვებო. აი წეღან რო თქვით რომ ადამიანი თავისით ვერ უშველის თავის თავსო. კუდრაჭა, წეღან რო თქვით რომ ადამიანი თავის თავს ვერ უშველისო, ხო გახსოვთ? მარტო ესე იგი ჩვენი ძალებით არ არის ჩვენი გადარჩენა. ამიტომ დღის ბოლოს რო შეხედავ რომ აი მე თურმე რამდენრამეში დამარცხებულ ხარ, ეს უნდა ღვთის წინაშე შეინანო და უნდა აღსარება თქვა, რომ აი მე ასე და ასე დამემართა. ეს არის აღსარება სინამდვილეში. ის კი არა მარტო დედა გაობრაზ და мама გაობრაზ. აი ამ დღის განმავლობაში თქვენ უნდა დააკვირდეთ თქვენს თავს, რა მოხდა, რაში გაიმარჯვეთ, რაში ვერ გაიმარჯვეთ. მე ამას რო იტყვი აღსარებაში, ღმერთი ძალას მოგცემს, იმ აღსარების მადლი მოგანიჭებს შენ ძალას, რომ სხვა დროს ამაში გაიმარჯვე. თუ არა და თუ მარტო ესე შენით ეცდები რომ გაიმარჯვე, არაფერი არ გამო. ეხლა მაგალითად აი რო იყოს სპორტსმენი, აი მოჭიდავე იყოს და ერთ დღეს დამარცხდეს, მეორე დღეს, მესამე დღეს, მან თუ მარტო იფიქრა ესე, იწვადა, იფიქრა აბარაში დამარცხდიო და არი ვარჯიშა, გამო არა მე? არა. მას ხო ვარჯიში აძლევს ამ ძალას, ხო ესეა? და მორწმუნეს ძალას აძლევს ღვთის მადლი. გესმის? და საკუთარ თავს რო აკვირდება და აბა რაში დამარცხდი დღეს, მერე იმის შესაბამისად ივარჯიშოს, ანუ იმის შესაბამისად აღსარება თქოს. გულიდან ამოძირკოს ის ნებები და იქ ღვთის მადლი დამკვიდრდება და მერე გაიმარჯვებს. და ერთხელ თუ ეზარებოდა დილით ადრე ადგომა, მერე ღმერთი შეაძლებინებს და ადგება. და რომ მიხვდება რომ ის ღმერთმა შეაძლებინა და ადგა,
იქნება მადლიერი ღვთისა და არა საკუთარი თავით ამაყიგესmit რომ აი მე რა მაგარია როგორ რავდექიო მაგას აღარ იტყვის იმიტომ რომ ეცოდინება რომ ეს ღმერთმა გააკეთებინა მოკლედ აი თქვენ მე